16 სექტემბერს სასტუმრო ბეთსიში ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის საქართველოს რესპუბლიკური პარტიის გენდერული სამუშაო ჯგუფის გენდერის თემაზე მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციებისა და ექსპერტების ერთობლივი შეხვედრა დისკუსია გაიმართა. საქართველოში ამომრჩეველთა მასა მრავალფეროვანია. ქალები და გოგონები შეადგენენ მოსახლეობის 51%, ხოლო მამაკაცები და ბიჭები 49%. ამიტომ გენდერული ზემოქმედების შეფასებას დიდი მნიშვნელობა აქვს პოლიტიკის თითქმის ყველა სფეროსთვის, რადგანაც ის პირდაპირ თუ არაპირდაპირ ზემოქმედებას ახდენს ქალებისა და მამაკაცების ცხოვრებაზე. ვითრო ყველაზე მნიშვნელოვანია, გავხადოთ ეს თემა მნიშვნელოვანი პარტიაში და შემდეგ უკვე საზოგადოებაში და ვარტაცოთ მე ესე ვხედავ, რომ პარტიაში გავხდარი ეს თემები მნიშვნელოვანი და მე საზოგადოებისთვის გადალი, ის კიდევ ერთ სტერეოტიპზე იმუშავებს, რომ პარტიას ეს პარტიები ამ თემებზე მუშაობენ. რეალურად ეს ის ადამიანები არიან, რომლებიც წლების განმავლობაში მუშაობენ ამ თემებზე, დაგროვილი აქვთ უზარმაზარი გამოცდილება, საექსპერტო ცოდნა და იმისათვის, რომ პარტიამ გააქტიურდეს ეს თემები, მნიშვნელოვანი ამ ცოდნის გამოყენება. ამავე დროს, თუ კი ეს პარტიული ცხოვრების ნაწილი არ გახდა და თუ არ მოხდა ამ შეხედულებების რეალიზება საკანონმდებლო და შემდეგ სახელმწიფო დონეზე, საექსპერტო ცოდნა საექსპერტო ცოდნად დარჩება. ამიტომ მე ჩვენი ჩავთვალეთ, რომ ამ ორი მიმართულების გაერთიანება პარტიული და არასამთავრობო მიდგომების ძალიან ეფექტური შეიძლება გამოდგეს, ზოგადად სამომავლოდ ქვეყანაში რეალური გენდერული თანასწორობის დასამყარებლად. თავდაპირველად რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენლებმა თავიანთი პარტიის გენდერული ხედვის შესახებ ისაუბრეს და მოისმინეს არასამთავრობო ორგანიზაციების მოსაზრებები პოლიტიკაში ქალის როლის მნიშვნელობასა და მეინსტრიმინგის გაზრდაზე პოლიტიკურ პარტიებში. ყველა პარტიას უნდა ქონდეს ეს ინიციატივა, რადგანაც ისე მიდის ცხოვრება, რომ ეს აუცილებლად დღეს თუ ვიწრო ხედვა, როცა გონია, რომ ეს არ გჭირდება ძალიან, მხოლოდ იმას ხედავ, რაც ჩემი თვალის წინ არის. თუ იმისათვის, რომ პარტია პოლიტიკური კულტურა ჩამოყალიბდეს და პარტიებმა საერთოდ თავიანთი ჰორიზონტი გაიფართოვონ და ისინი იქცნენ უკვე სერიოზულ და ძალიან წარმართულ ძალებად პოლიტიკური კულტურის, რა თქმა უნდა, ეს აუცილებელია. ეს ერთის მხრივ გახსნობაც არის ღიაობა, საერთოდ საკითხის პოზიციონირება მოხდეს. თავისთავად ძალიან კარგი ინიციატივა არის და მე ასე მგონია, რომ სხვა პარტიებმაც მხარი უნდა აუბან, არამხოლოდ იმის გამო, რომ მართლა რაღაცა პლუსი დაიწერონ სიაში, არამედ თუ ეს მართლა შიგნიდან წამოსული ინიციატივა იქნება მართლა გააზრებული. რატომ არის ეს საჭირო? რისთვის არის ეს აუცილებელი? თუ კი ხედავენ რეალურად, თუ ხედავენ ისინი ქალების ადგილს და როლს პოლიტიკაში, ვფიქრობ, რომ ქალთა საინფორმაციო ცენტრის ხელმძღვანელმა ელენე რუსეცკაიამ გააცნო რესპუბლიკური პარტიის წევრებს ორგანიზაციის საქმიანობა. ისაუბრა ქვემო ქართლში ქალთა პოლიტიკური ჩართულობისათვის კოალიციის არსებობის შესახებ და შესთავაზა რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენლებს კოალიციის წევრ ქალებს შეხვედროდნენ. ქალთა საინფორმაციო ცენტრი ხელშეუწყო ერთ-ერთ კოალიციის შექმნას. ეს არის ახალი ინიციატივა შიდა ქართლში. მასში გაერთიანებული არის კონფლიქტის ზონიდან საზღვისპირა სოფლებიდან საკმაოდ ძლიერი ქალები, დაახლოებით 40 ქალია გაერთიანებული და ერთიდან 15 ქალი აპირებს კენჭი იყაროს არჩევნებში. დღეს ჩვენ გვაქვს აქტიური კონსულტაციები და ასევე შეხვედრები როგორც საპრეზიდენტო კანდიდატებთან, ასევე პოლიტიკურ პარტიებთან და რასაკვირველია, თავაზობთან თქვენც, ასე ვთქვათ, თუ გეკნებათ ინიციატივა, შეხვედრა გავაკეთოთ ამ ხარებთან. შეხვედრის მიზანია რესპუბლიკური პარტიის გენდერული ხედვის ჩამოყალიბების ხელშეწყობა ამ სფეროში მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციების ჩართულობით. მნიშვნელოვანია გენდერული მეინსტრიმინგი კანონმდებლობაში, პოლიტიკურ გეგმებსა და პროგრამებში, ბიუჯეტებში, ანგარიშებსა და არსებულ სახელმწიფო პოლიტიკაში. თუმცა წარმატების მიღწევა შესაძლებელია მაშინ, როცა მისი დანერგვა იწყება გადაწყვეტილების მიღების პროცესის ადრეულ ეტაპზე, როცა ჯერ კიდევ შესაძლებელია ცვლილებების შეტანა და პასუხისმგებლობის განაწილება განხორციელებაზე.